სახელობის ტაძრიდან საპატრულო პოლიციის მანქანები გაიყვანეს, თუმცა ძეგლს კვლავ დაცვის პოლიცია იცავს. მოსახლეობასთან ფიზიკური დაპირისპირების შემდეგ სამართალდამცველები სოფელში კვლავ აქტიურად პატრულირებენ. ერთდღიანი პაუზის შემდეგ კი ძეგლის რესტავრაცია განახლდა. ლევან კვატაშიძე ნახა და გადაიღო რა ეტაპზეა სამუშაო და რა ხდება ტაძარში ახლა. გუშინდელი ინციდენტის შემდეგ ქრონიკის გადამღებ ჯგუფს დღეს პირველად მოგვეცა საშუალება შემოსულიყავით კუმურდოს ღვთისმშობლის შობის ტაძრის ტერიტორიაზე, სადაც როგორც ხედავთ, მიმდინარეობს სარესტავრაციო სამუშაოები. ჩვენთან ერთად იმყოფება ერთ-ერთი არქიტექტორ-რესტავრატორი ბესიკ ყოლბაია, რომელიც უფრო დეტალურად გვესაუბრება ჩატარებული სამუშაოების შესახებ. ბატონო ბესიკ, როგორი სიტუაცია დაგხვდათ, როდესაც თქვენ დაიწყეთ სამუშაოები 2016 წელს და ამ ეტაპზე სამუშაოების რა ნაწილი არის უკვე შესრულებული? აქ ჩამოვედით, როგორც ითქვა, 2016 წელს. ეს ნაწილი ფაქტიურად თითქმის დაფარული იყო მიწის საფარით, როგორც გარე ნაწილი, ისე შიდა ნაწილი ტაძრის, და ჩვენ დავიწყეთ გასუთავებითი სამუშაოები, რა თქმა უნდა, არქეოლოგებთან ერთად. მოიწეს დაახლოებით 800-დან 900 კუბომეტრამდე მიწის საფარი. ეს სამუშაოები მიმდინარეობდა ხელით აბსოლუტურად და შემდეგ უკვე ამის შემდეგ დავიწყეთ უკვე გამაგრებითი და სარესტავრაციო სამუშაოები. ახლა ვიმყოფებით ჩვენ ტაძრის სამხრეთ ფასადის მხარეს. აქ არის განთავსებული ტაძრის სამხრეთის შესასვლელი კარიბჭე, რომლის სრული რეაბილიტაცია გვაქვს დაგეგმილი. წელს უნდა ავიდეთ ეს კარნიზამდე მთლიანად და შემდეგ ალბათ მომოწე სხვა გეგმები გვექნება. ყოველ შემთხვევაში ეს სიტუაცია გვაქვს, რაც არის, და ჩატარებულია გამაგრებითი სამუშაოები კედლებს და უკვე მიდის პერანგის შევსება ნათალი ქვით. როგორც ვხედავ, ეს არის ჯვარგუმბათოვანი ტაძარი, აი რამდენად შეიძლება ჩვენ ვიხილოთ სრული სახე ამ ტაძრის თავის დროზე, როგორიც იყო ეს ტაძარი აგებული? ამ ტაძრის სარესტავრაციო პროექტზე წლების განმავლობაში მუშაობდნენ არქიტექტორ-რესტავრატორები, ქალბატონი თამარ ნევსაძე, ქალბატონი რუსუდან გურამიშვილი. ისინი სამწუხაროდ დღეს აქ არ არიან, მაგრამ იმ პროექტის მიხედვით, რაც არის დამტკიცებული, იმ პროექტის მიხედვით მიმდინარეობს ამ ტაძრის მშენებლობა და რესტავრაცია. ითვალისწინებს სრულ აღდგენას ამ ტაძრის, როგორც ძველი ნაწილის, ისე რა თქმა უნდა ახალი ნაწილისაც, და გადაწყვეტილი არის, რომ ამ ტაძარს უნდა დაავადგათ გუმბათი. როგორც გითხარით, თქვენ ამ ტერიტორიაზე ჩატარდა მათ შორის გაწმენდითი სამუშაოები. თუ შეგიძლიათ უფრო კონკრეტულად გითხრათ აი სამუშაოების პროცესში, თუ მიაკვლიეთ რაიმე ნიუტებს, რომელიც შეიძლება ადასტურებდეს ნამდვილად იმას, რომ ეს ტაძარი არის ზუსტად 10 საუკუნეში აგებული, რაც ნამდვილად ვიცით, რომ ეს არის დადასტურებული ისტორიული წყაროების მიხედვით. რა თქმა უნდა, ეს დადასტურებულია, ამას მოწოს ის წარწერები ტაძარზე, რაც აი შეგიძლიათ გვაჩვენოთ რა წარწერები არის ეხლა მაგალითად. წარწერა აი ამ სამხრეთ მინაშენზე არსებობს, აი ზევზე ვიტრაცი. ასევე არის წარწერების უამრავი ნიმუშები სამხრეთ კარიბჭის აი თვითონ შიგნით, სადაც არის უკვე მოთხრობილი თუ რომელ საუკუნეში ააგებული, ვინ იყო ამის ხუროთმოძღვარი, რომელი მეფის დროს აშენდა და ასე შემდეგ. ასევე გამოსახულია ქართული ძვრები და პოლონური ძვარიც. და როდისთვის ვარაუდობთ, რომ ეს პროცესი უკვე სრულად დასრულდება და აღდგება უკვე საბოლოო წირვალოცვა? ჩვენ გეგმა გვაქვს, რომ დავასრულოთ 2020 წელს. აქ ითვალისწინებს ტაძრის სრულ აღდგენას და ტერიტორიის კეთილმოწყობას. თუმცა გუშინდელმა ინციდენტმა გარკვეულწილად მაინც შეაფერხა ხო პროცესი? რამდენად შეიძლება ამან იმოქმედოს სამუშაო პროცესზე? სამუშაო პროცესზე, რა თქმა უნდა, ესეთი პროცესები, რაც მოხდა გუშინ აქ ტაძრის გარე ტერიტორიაზე, რა თქმა უნდა, ჩვენზეც მოქმედებს და იმ პიროვნებებზეც, ვინც აქ მუშაობს, იმ ხელოსნებზე და ოსტატებზე. ну, რა თქმა უნდა, ჩვენ გავაჩერეთ სამუშაოები და დღესაც გავაგრძელეთ სამუშაოები, უბრალოდ დღეს კვირაა და იმ ტემპით მაინც ვერ მუშაობთ. ძალიან დიდი მადლობა. ერთ-ერთი არქიტექტორი, რესტავრატორი ბესიკ ყოლბაია გვესაუბრებოდა იმ ჩატარებული სამუშაოების შესახებ, რომელიც უნდა დასრულდეს, როგორც უკვე გვითხრა, ზუსტად 2020 წლისთვის. აქ ასეთი არის სიტუაცია ამ დროისთვის: განახლდა სარესტავრაციო სამუშაოები ღვთისმშობლის შობის ტაძრის ტერიტორიაზე, თუმცა უნდა ითქვას ისიც, რომ ამ ტერიტორიას მთლიანად იცავენ და აკონტროლებენ ამ წუთებში სამართალდამცველები. კუმურდოში სავარაუდო